თუ თქვენ დალევეთ 1 ჯიკა ყავას, კოფეინი ჯერ ხდება თქვენს კუჭში, სადაც ის თითქმის მაშინვე იწყებს დაშლას. დაახლოებით 10-15 წუთში ის შეიწოვება თქვენს სისხლძარღვებში. ამავდროულად თქვენი კუჭი ზრდის მჟავის გამომუშავებას, რის გამოც ყავა ზოგჯერ შეიძლება მწიმედ მოგეჩვენოთ. დაახლოებით 20-30 წუთში კოფეინი აღწევს თქვენს ტვინამდე. მისი სტრუქტურა თქვენს ორგანიზმში არსებული ბუნებრივი ნაერთის მსგავსია, რაც მას საშუალებას აძლევს დაბლოკოს ის რეცეპტორები, რომლებიც პასუხისგებლენი არიან დაღლილობის შეგრძნებაზე. იმის ნაცვლად, რომ შეანელოს თქვენი ტვინი, ის ხელს უშლის ამ სიგნალის მიმაგრებას. თქვენ სინამდვილეში ენერგიას არ იღებთ, თქვენ უბრალოდ ბლოკავთ შეტყობინებას, რომელიც გეუბლებათ, რომ ძილის დროა. ამ დაღლილობას თავისი სახელი აქვს – ადენოზინი. როდესაც თქვენი სხეული მთელი დღის განმავლობაში იღენებს ენერგიას, ადენოზინი გროვდება თქვენს ტვინში. რაც უფრო მეტი გროვდება ის, მით მეტად ანელებს თქვენი ტვინის აქტივობას, რაც გაგზნობინებთ ძილიანობას. დალევიდან დაახლოებით 20-60 წუთის შემდეგ კოფეინი აღწევს თავისი ეფექტის პიკს თქვენს ორგანიზმში, ძლიერად ბლოკავს ამ სიგნალს და გაგრძნობინებთ სიფხიზლეს. მაგრამ დაახლოებით 3-5 საათის შემდეგ კოფეინი იწყებს გაქრობას. როგორც კი ეს მოხდება, თლელი დაგროვილი ადენოზინი კვლავ შეიძლება დაუკავშირდეს რეცეპტორებს, რის გამოც ხშირად შემდეგ კიდევ უფრო მეტად დაღლილად გრძნობთ თავს.